Полициям было 24 часа საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევის 115 ახალი ფაქტი გამოავლინა. დაჯარიმდა 68 მოქალაქე. მონიტორინგის შედეგად თვითიზოლაციის წესების დარღვევის 1 ახალი ფაქტი გამოვლინდა. მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე დაჯარიმდა 23 პირი. სანქცირებულთა შორის არიან ასევე საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი პირის შეკრებისა და 2-მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო დასჯილი მოქალაქეები. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა იწვევს ადმინისტრაციულ პასუხის მკვლობას ფიზიკური პირის დაჯარიმებას 3000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის დაჯარიმებას 15000 ლარით. ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში.